Ახლა კადრში ხედავთ ქართული წარმოების ხილს, რომელიც ექსპორტზე გადის და ამჯერად ჩვენ უნდა ვისაუბროთ გალფის ქვეყნებზე, სადაც ქართული წარმოების პროდუქციის ექსპორტის წილი იზრდება. Კერძოდ კი საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს და კატარის სახელმწიფოში საქართველოს საელჩოს ორგანიზებით დოჰაში სოფლის მეურნეობის საერთაშორისო გამოფენაზე Agritech 2022 გაიხსნა საქართველოს სტენდი და ამ სტენდზე წარმოდგენილი იყო 15 ქართული კომპანია. Რომელი იყო ეს კომპანიები, ზოგადად რა პერსპექტივა აქვს ქართულ პროდუქციას ამ ქვეყნებში, ამის შესახებ ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებს. წარმოგიდგენ, ბატონ ილია თამარაშვილს, სოფლის განვითარების სააგენტოს დირექტორს და ბატონ მამუკა ბერიაშვილს, თხილის წარმოებელი კომპანიის წარმომადგენელს, შპს ნაცჯი. მე მგონი სწორად ვთქვი სახელი. მოგესალმებით, რადგან დავიწყეთ საუბარი ამ გამოფენით, მოდით უფრო მეტი მოგვიყევით. Რა ხდებოდა დოჰაში? Კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისთვის, თემით დაინტერესებისთვის. Ჩვენ როგორც იცით, გვინდა რომ აგრო წარმოება განმოვითაროდა, ეს მეცხრე წელი არის. Გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციირებით ხდება არაერთ პროგრამის განხორციელება. Ძალიან მარტივად რომ ვთქვა, ჩვენ ვაცნობიერებთ იმას, რომ ბაღები უნდა შეიქმნას, მრავალწლოვანი ბაღები უნდა შეიქმნას და სხვა სოფლის წარმოება, იმისაც რომ შემდეგ ის გადავამუშავოთ, შევინახოთ და გავიტანოთ საექსპორტო ბაზრებზე. Და ჩვენ თითოეულ პროგრამა, თითოეულ რგოლში ვართ წარმოდგენილი პროგრამით და დღეს გვინდა ვისაუბროთ სწორედ უკვე გასაღების ბაზრებზე, რომლის განუყოფელი ნაწილი გახლავთ გამოფენებში მონაწილეობის მიღება, იმისაც რომ ბაიერებს, შემსყიდველებს ვესაუბროთ. მე მიხარია დღეს ბატონ მამუკასთან ერთად ვარ, რომელიც არის გამოცდილი ექსპორტიორი და მათ შორის ბოლო კატარის გამოფენაში მიიღო მონაწილეობა და პირველი პარტია უკვე გააგზავნა და ეს დაახლოებით ორ სამ კვირაში მოხდა მაქსიმუმ ერთ თვეში. ძალიან მნიშვნელოვანი არის. მე აღნიშნავ ტექნიკური დახმარების ნაწილში, რომ ჩვენ როდესაც ფერმერული მეურნეობის დაწყებაში ვეხმარებით, როგორც საგრანტო ნაწილით, ასევე სესხის სუბსიდირებას ვახდებით 20%-ის, იმისათვის რომ ექსპორტზე ადვილად გავიდეს და ადგილზე შემოტანილი იმპორტირებული პროდუქცია ჩაანაცვლოს, მნიშვნელოვანი არის ერთგვარი სერტიფიკატის აღება. მარტივ ენაზე რომ ვთქვათ, რომ ის არის უნებელი და ის არის სანდო პროდუქცია და ჩვენ როგორც ამ ნაწილში ვახმარებით, ასევე ბრენდირების ნაწილში ვახმარებით და ბოლო ეტაპი იმისათვის, რომ ადგილზე ერთი არის რეალიზება, მაგრამ მეორეა საექსპორტო ბაზრებზე გასვლა, ვაკეთებთ გამოფენებს და სწორედ ხვალი ხსნება ფრუტ ლოჯისტიკა გერმანიაში, სადაც ასევე ჩვენი ფერმერები, წარმოდგენლები იქნებიან ბერლინში და დამატებით დოჰასთან ერთად და ასე ვთქვათ, სხვა იმ გამოფენებთან, რომელსაც ვაკეთებთ, ამოვახდენთ ევროპულ ბაზრებზე ამ პროდუქციის გატანას. ძირითადად ეს არის ჩვენი ნაწილი, ფერმერი თვითონ იღებს ინიციატივას, თვითონ ქმნის პროდუქციას, ჩვენ ქვით მექანიზმებს იმისათვის, რომ მათ ქონდეთ მაქსიმალურად ხელშეწყობა და სახელმწიფო ბოლომდე გვერდში უდგას დაწყებიდან. ანუ ჩვენი გავლით უნდა მოხდეს ესენი საერთაშორისო გამოფენაზე, ქართული ბრენდები, ზოგადად წარმოებლები, ეს მაინტერესებს. რამდენად ბევრ ესეთ გამოფენას ფარავს ქართული პროდუქცია, იმიტომ რომ მე ვარ ნაკოპიდა, მახსოვს როგორ გამიხარდ, რომ აღმოვაჩინე ქართული პროდუქტი ერთ-ერთ საერთაშორისო გამოფენაზე და რამდენად გვაქვს ამის ფუფუნება, რომ ხშირად. იბოტონო, შეუძლებთ თვითონაც წავიდნენ ან ინდივიდუალურად, თუმცა ხალხია, როდესაც ჩვენ სრულ ღირებულებათ და დაწუჭად ხარს და ვაწყებინებთ, ვავითარებთ, სერტიფიკატს ვაღებინებთ იმისაც, რომ სანდო იყოს და ადვილად ესაუბროს ასე თქვით ექსპორტიორ ქვეყანას, კარგი იქნებოდა რომ ბოლომდე მიყოლოდით და გამოფენების ორგანიზებაშიც და მათ იქ წაყვანაში მიიღო მონაწილეობა. Უფრო კარგი გამოდის ხოლმე, როცა ქვეყნის ასე თქვით კუთხე არის წარმოდგენილი, ჩვენ ბოლოს ყოველ 13 მეწარმე წაყვანილი დოჰაში და ის იყო აბსოლუტურად ქართული, ასე ვთქვათ, დიზაინით, დროშით, პროდუქციით და ასე შემდეგ და ხდება არამხოლოდ კონკრეტული ფერმერის პოპულარიზაცია და ასე ვთქვათ, გაყიდვების ბაზრის შეძენა, არამედ ქართული აგროსასოცო წარმოების და ეს არის ჩვენი ხაზი. Გვაქვს როგორც ევროპული ქვეყნები, ასე ვთქვათ, გალფის ქვეყნები არის ძალიან ასე ვთქვათ, მაღალი სწრაფობით უნარიანობის მქონე და მოერც გავაგზავნოთ. აი ეს მინდა და მეკითხა ბატონ მამუკაშვილს, თქვენ აღნიშნეთ რომ მაღალი სწრაფობით უნარიანი ქვეყნებია გალფის ქვეყნები და დარწმუნებული ვარ კონკურენციაც ძალიან მაღალია, ხო? თქვათ, როგორ იღებენ ისინი ეს შემსყიდველები გადაწყვეტილებას, რომელი პროდუქცია შეიძინონ და ამ შემთხვევაში რა არის
cartul este chili supirat așa văd cu atunci magali zerot. Ei bine, atunci când cartul este dohașii, agritac orieta sosdaurze, osdaurșii, cam penaze ce am tu spirueli, cu acest cam penaze zogade, tânu cataris bazari, mi-au mogește ne patru anu galfi, să acum autom didari bazaria, potențiali cartul produse. Rădă la cum am șerit, bădi stufte galfis. Practic ulat moițe, ca galfis, cu ei ne sesari, Saudi Arabeti, Dubai, gaiți ne buli să emiroebi, Kuwaiti. Am cel mai rău acum. Same zoblo, pe care ne-a sparat astfel. Potențiali cartul tchil scolti sax. Am începi rolic și imitirom, vitrirom, anu sa cartul arat sa noi, simra odenobis tchil, sa tchilis producte, sa omali ce zlobar, sa plioși argai, ki dosan vermo izemno smisi pridul. Tavar iaro, es mod zeblut haris hiena, ta nu utrum haris hiena, ta magal gadahti sunari, ani mo hare veli mo vici, ta mod mi vici, atfa oda. Arvi pot hertrom, ani mo concretul bazaze orientire buni. Practicul a dat tavari, iar s-a izustat, patru mai ilia magnișna, outsilevel, iar s-a izustat, iar s-a izustat, kudis kvesh, kolgis kvesh, ca ertie nebuli. Pirueli, și în doba ce îndeba kvehnis, tam ereș, și kvehnem și șema vali exportiori companiei. Ai tavari, albat, mai e si porom, anu kvehna su kvehna, icnops, galfis kvehnebi, da, și s-a bamisat, producti matuis misarebia, haliscoprui mačveneblebit. Ai ieșit pe alitcoenitrili? Ai ieșit pe alitcoenitrili, ai ieșit. Magram, tavari rațaris, am Nutelas mzgavsi spredis țarmoi. Anu ce? Pasta sa țarmoi. Ce se zice? Alcan tipi. Compania va tromali cuque oricelia pastis export sintensura. Iti drama interesează. Riti gans xodeba cu at galfis cu at nabisada europis cu at nabis tragat standard ebi cu at export standa cavșire. Tu ari gans xodeba tu cu at am certificatis cu aș găcut mukce ulit cu ani xaris xida standard ida orive șe sa babeba. Izustate garisom cuen var arsebul sam saerte șorisot. Aprobirebuli, tăcnobili, standardebi, acum s-a dimensionat, nu visi, romeli acreditații, squesheris, standardi ce am calibrebuli, trei standardi paras, practicul atom, soplio, potrobis. Salia s-a interesat, era resursul acțentan, trilis, armoebis, gazardis, dar și drăghi se exportă gatanis. Practicul atom, potențialul zalian de edibox. Pe o jurgui sa obria, batonii lia sa netad. Trebuie să ne facem obt, asocot pirveladi sahit. Este aris nedoleut. Anu, jer cartuli, trilis, industria, arga de sula, șemdgo metap, se sada cu peșegul zile baru, ara raudenu baze, raudenu bis gazrda za vipicrot, ara med is im nedoleul, is sa șuale vit, șefna tu pro magala nas gaure badi, magal mohmare badi producte. Practicul a dat trili, irda piri sahit, anu logot sa ida ușite hlar, sa nu geneli, sopliu mohma sa mas maximum 8%. Anu, 8% nedoleul sahit, gada disu cu industrie, și șemdgo gada mușaui bași. Საქართველოში დღეს პრაქტიკულად 80% ნედლეული სახით ექსპორტირდება. Ანუ პოტენციალი გვაქვს, ანუ თუ დაუშვათ დღეს 20% მთლიანი მოსავლის უკვე გადამუშავებული სახით ხდება ექსპორტი, ანუ გვაქვს ჩვენ მისი ანუ თქვენ ამბობთ ჩვენ ვერომ ვაწარმოოთ თხილის პასტა და უკვე ის გავყიდოთ, ხო? იბანდაც ვაწარმოოთ იგივე ნუტელას, მაგრამ ნუტელას მსგავსი სპრედი. მე დავამატებდი მამკოს აბსოლუტურად თვითანხმები და ჩვენ გვაქვს სხვადასხვა პროგრამები, მაგალითად თქვენ ახსენეთ წარმოება, ხო, იმის რომ გავზარდოთ წარმოება, მეტი ბაღები უნდა გავა შენოთ ერთი კომპონენტი ეს არის დანერგიუმ მოვალი ამას ხელს უწყობს ჩვენ ვეხმარებით ენერგიის ნაწილში 70% სარწყავ სისტემაში 50% მეორე ნაწილი გახავთ არსებული ასე ვთქვათ თხილის ბაღების ხარისხიანად მოვლა იმისას რომ მაღალ პროდუქტიული იყოს და ამასთან დაკავშირებით ძალიან დიდი ცოდნა გადაეცემათ და ბატონო ამ გადამეთანხმებ ბოლო წლებში ფაროსანას გამოწვევის მიუხედავად ძალიან არის გაზრდილი თხილის ხარისხი და რაც დამატებულ ღირებულებაზე ითქვა, გადამამუშავებელი საწარმოების ხელშეწყობის პროგრამა გვაქვს, რომელსაც ჩვენ პირობითად ბატონო შეუძლია რომ შექმნას აღნიშნული ხაზი, დაამატოს ღირებულება და თუ 80% დღეს ასე ვთქვათ პირველადი
sahit, uprometi regulile vașe, cum ne-aș fi spus, mecem usaul și mauzis, cu ecane. Ești utiha cu ceva, am indarom, mi se ogam pe nas dau brunde, tot cu ati schwa, mi mertule, bebi, ca acum ești not, rați, hot, armat, gândi, dat, cu ati, radisi, exportit, ce s-a zile, belia, galfi, cu ati, mi-aș fi mauzis. Iba, tono, i ho, este cu ati, activul, rat, armat, gândi, licație, buli, schwari, romesat, șeție, buli, schwari, romesat, s-a zile, mot, hon, ar, sigit, hori, da, i ho, se, gata, mușa, buli, hilis, producte, bi, ne vodă, șali, hili, i ne vodă, hilis, cuene, bi, da, șindec, ai cuasele cartul ali, gazirebul ali, armutrenili, da, ai cu caclomani cultură, via sebe, urgi moții, da, cu ale mărtule bitarii. Da, interesează, mă eu vreau, tu armi, dar o te cam nu-ți zare. Mi da, mă uți, o să fie mereu. Da, dar e pirul, e tu cât tan, rar, e smiar, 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 Horciast. Importirebul brandeps, da, se vede, s-a exportat bazele, iar se vede brandeps. Mai departe, armata, bebe, cu ala, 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 c